გამარჯობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ გვაკეთებთ გადაცემას აკრედიტაციის გარეშე. მე დავისახე გეგმად, რომ ჩემი გადაცემების მეშვეობით მოგაწოდოთ იმ კანონდარღვევებისა და უკანონოებების მოკლედ შესახებ, რომელიც ამ 9 წლის მანძილზე ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში. გამარჯობათ. ჩვენ ვართ ახლა ყველასათვის ცნობილ, ყოველ შემთხვევაში ჩვენც კარგად ცნობილ, იჟმშენის თქვენ მზადები დირექტორი ნიკო შარაბიძე. ბატონო ნიკო, შენებელი კაცი ხართ, ხო? შენებლები რაღაც სხვანაირები არიან ხომ, ერთმანეთს ცნობ და რაღაც კარს დაგავთ, ხო, რაღაცნაირად. ქონდა და არ იტყუებით. არ ვიტყუებოდით. კარგი. ციხეში ნაჟდომი კაცი ხართ, ხო? აბა რატო ჩახშეს? და როდის? ნუ 2010 წელს შემოგვივიდა საგადასაღადო პოლიცია და 2 თვის განმავლობაში ივლისში შემოვიდნენ, 1 ივლისში შემოვიდნენ და 1 სექტემბერს დამაპატიმრეს პატიმრობაში. რამდენი ხანი იჯექით? 4 თვე. რამდენი გადაიხარა? ესე იგი, ესეთი სახელმწიფოსთან შევთანხმდით, რომ 2 მილიონი, ესე იგი, გადასაღადი ჯარიმა გადამახდა. როგორ რა ფორმით გადაიხარა? ბანკიდან ავიღეთ, საქართველოს ბანკიდან. ახლა გასწავლები და დაგვით კრედიტი. საქართველოს ბანკიდან. ჩავდივით მთელი ჩვენი საკუთრება რაც ხოდა, ჩემი პირადი, ჩემი სიზის, ჩემი მზახლის, ჩვენი მთავარი ბუღალტრის და ეს 4 ბინა ჩავდივით და კიდე რაღაცა რაც ხოდა საკუთრება და გადაიხარა. თქვენ, რამდენიც მე ვიცი, აწარმოებდით კახა შენგელიას კავკასიის უნივერსიტეტის შენობის რეკონსტრუქციას, რომელიც შეიძინეს საგარიეგა არსენალზე. იქ იყო სოფური გიმნაზია ძველად, მე პოლიტექნიკური ინსტიტუტი და კაი მოდელი დიდი შენობაა. რა ხდება? კახა შენგელიასთან ააწყეთ ბიზნესი კაუჩი. ნუ მუშაობდით ჩვენ როგორც მოიჯარე ორგანიზაცია. ნუ პირველად ყველაფერი ნორმალურად მიდიოდა. ნუ მაშინ ვაკეთებდით და ნუ მაგრამ მე შემომითვალა რომ საჭიროა მთავრობას სჭირდება რაღაც თანხების მიტანა. ამიტომ ესა გითხარ პირდაპირ. ქეში მინდა რომ მთავრობას უნდა გამიტეტროთ. იყო პროექტი, რომელიც ღირდა რამდენი? ნუ ღირდა დაუშვათ დამთავრებული არ იყო, რეკონსტრუქცია იყო ესე იგი. პროექტი დაუშვათ ღირდა 5 მილიონი. ნუ გადავედით უკვე მე ზედმეტ თანხებზე, იმიტომ რომ თანხა უნდა აგვეთვისებინა რომ გაგვეთეტრებინა. ანუ რა გითხრათ, აი ეს არის პროექტი, მე ზედმეტს მოგცემ, გაათეთრე და მომეცი. მე? ნუ მე ვუთხარი რომ ბატონო კახა, ამას ჩვენ კაი ურთიერთობა მქონდა ძალიან. ურთიერთობა შესანიშნავი. აი როდის მოხდა? ბიძასაც ბიძახოდა, როდის მოხდა? ეს მოხდა ეს 2010 წელს. აი მოვიდა და ეგრე გითხრა რომ ფულია მისატანი მე მეც გადმოგიცა. მე მივედი უბრალოდ, მე შევომიდო. რა მნიშვნელობაა, ხო? კი, და გადმოგიცა. აი საერთოდ დეტალი, სად შედგა ეს საუბარი თუ გახსოვთ? კავკასიის უნივერსიტეტში, გპ-ის შენობა. კი, მაგრამ ეს ხომ კერძო სტრუქტურაა, საიდან გაზდიდა ამას? საიდან და ბანკის კრედიტი ქონდა. ანუ ბანკის კრედიტს გაზდიდა, სმეტას, თქვენ დაუბრუნდებით ფულს და მე ბანკა თვითონ მოაგვარდა. ხარჯების სხვას პრაქტიკულად ჩვენ გასაკეთებდით რა. და თქვენ უთხარით რომ ეს შეუძლებელია. მე ვუთხარი ძალიან საშიებია, დამიჯერენ მეთქი ამ სიბერეში მეთქი რა მაგის თავის ადამაკრო ვერ გავაკეთებ მაგას მეთქი. ნუ მე მითხრა რომ ჩვენ ტელეფონებს ისმენენ, აი სიტყვები მე როგორც იყო. ისმენენ იციან ჩვენი ურთიერთობები და უნდა გავაკეთოთ ეს არ შეიძლება რომ არ გავაკეთოთ. დანარჩენ პასუხისმგებლობას მე ვიღებ ჩემ თავს. ტელეფონების ისმენენ რას ნიშნავს? ნუ გვისმენენო და იციან იმგენმა რომ აი ეს რომ უნდა გამეკეთებინა. ალბათ, არა, ეს იქ მითხრა, მაგრამ საერთოდ გვისმენენ რა. და ნუ მე ვუთხარი არა მეთქი, არა, მე ვიფიქრე კაცო. რო არ წავყვე, შეიძლება ვაი და რომ წავყვე უი და გავაკეთე უი. ჩაგვირისხა ფული. ეხა უყურე. გამოვიტანეთ ბანკიდან და მივუტანეთ. ვარ ღვევდით ყველანაირ ნორმას და წესს. მიგქონდათ ეს ქეში? ქეში ვაძლევდით კი. როგორ აძლევდით აი ამ ქეშს, აი კახა შენგელიას? ნუ ხანდახან მანქანაში დაუშვათ ჩავიდებდით ცელოფანის იმაში ბანკში და იგივე გადავცემე. ხანდახან ერთხელ მე მივიტანე. სულ 3 ჯერ მოხდა. და რამდენი ჯერ ქუჩაში 2 მილიონამდე. კაი, ამას დაგიჭირეს? ნუ ამას მე მოვაყოლეს, ესე იგი, ნუ ჩვენ დაუშვათ დარღვევები ქონდა ჩვენს დაუშვათ რომ შემოწმების დროს გამოვლინდა დაუშვათ ჩვენ რომელიღაცა სამართლო იმას პრარამს, სამუშაო წარმოებას ან მომარაგებას დაყიდი ქონდა რაღაც ნივთი დაუშვათ ასმანეთიანი ბაზრობაზე ხო იყო ლევი მარცხენა იმას აკეთებდა და ნუ მოხდა ახლა ეს
მე არ ვთხარი გამოძიებას რომ ეს ფული შენგელიას პირველი სამი თვე არ ვთხარი. იმას რო წაიღო და შეუძვალე რომ მიშველერა, გიშველიო მე მითხრა მაგრამ. მერე? მეო ჩემ თავზე ვიღებ ყველაფერს პასუხს გიგებ. მერე? მერე? არა, მერე ხო? მერე არაფერი, მერე და. აი, რო გამოხვედით, მერე არ ნახეთ? არა. რო ნახო რა და ხوار მოგლა. მოკლედ თქვენ აცხადებთ 68 წელს გაწერა. ეში გამწევი არა ვარ. მოკლედ თქვენ აცხადებთ რომ შენგელიამ გითხრათ რომ ეს ფული უნდა გავათეთროთ და 2 მილიონი ლარი ქეშად მიეცით 2010 წლის მანძილზე. კი. რომ არ მიგეცათ ბატონო ჩემო, აი, აბა დაუკვირდით. რომ არ მიმეცა, ეხლა მეორე მხარეა, ხო? არ მიგეცათ, არა, რადგანაც რომ მითხრა რომ იციან ეს ამბავიო, შემეში და რო არ მიმეცა. რა იციან? მაინც მოვიდოდნენ. იციან რომ ვაპირებთო? ვაპირებთ ესე და მე ვაპირებძე ხო არ არის? და ვარი მითხრაო ეთყოდა, ხო იგა? ანუ თქვენ პრინციპში სხვა რამეს მინდა რომ მივახსენოთ. ვარესად გავეჭყრებოდი თქვენ იმდენად იყავით აი ამ სიტუაციით, საერთო სიტუაციით, ასე თქვა, შეწუხებული. შეწუხებული და ერთხელ არ მოხდა ეს. რომ ამაზეც წახვედით. ანუ თქვენ ერთხელ და ორჯერად ხო არ მოხდა ეს ამბავი. ახლა ამხელა ტახები არ მოუხდა, მაგრამ ხო იყო რომ გიძახია და მოდი ამდენი საჭირო არჩევნებზე. ვინ გიძახდა? საგადასახადო პოლიცია ვიგვიძახდა. საგადასახადო პოლიცია, როცა გარღვევა არ ქონდათ, მაგრამ უბრალოდ არა, ნუ დაგიძახეთ და გეტყოდე რომ ნუ ჟამდე შემოვიტანდა, ნუ აი ესე გეუბნებოდა. ამდენსაც ყველაზე შემოვაკიდე, შემოვიტანდა. ვინ გეუბნებოდა კონკრეტულად? ნუ იყო პიროვნებები, ახლა პიროვნების დასახელება რა. რომ თანამდებობის პირები კონკრეტულად შემსრულებლები. თანამდებობის პირები? უგანორი თანამდებობის პირებია. საგადასახადო პოლიციის, არა საგადასახადოს. საგადასახადო პოლიციის. რომელსაც არჩევნებისთვის ფული გჭირდება და აბა რამდენი ნუ არის იყო სია იყო და სიაში. აი 60.000 აი 30.000 მაგალითად ორჯერ გადავიღადე 30.000. ვახ, ხოჭდება? კი, რაღაც კომენტარზე მოვედი. კი ბატონო. მოდი ბაფათიგეთ ხა არ მოგარობა. როგორ არის საქმეები? კარგად, შალ. ესე იგი, ნიკა შარაბიძე, ნიკოლოზ შარაბიძე, იცნობ ასეც. კი. ძალიან უცნაურ რაღაცებს იძახის და კომენტარი მოვედით კომენტარზე. რაშტახის. თითქოს შენ დაავალე მას 2 მილიონი ლარის გასათრება და ქეშფული გამოართვე შემდეგ ამას დაიჭირეს. არა, გასშესულელია. ხო რა? მე გასშესულელია. არ ყოფილა. არა, იძახის რომ კიცეულებებია. არა, გასშესულელია. არ კონია საჭიროება ის შენთან. შენ რა შენოდა ჩემ შენობაზე, მე გავაგდეთ, იმიტომ ქურდობისთვის გავაგდეთ მაგიდან. ქურდობისთვის ან რა საკეთებდა? ბატონო მოყვარა ფული და არც გადავიხადე და გააკეთა მის მესამედი მანება. არა, გავაგდეთ თუ დაიჭირეს. მე რა ვიცი, მე დაიჭირეს გონი მაგის გამო. მაგის გამო სხვა რამის გამო დაიჭირეს, მაგრამ კოშკში ერთ-ერთი ჩემ თემა, მაგ თემა არ ყოფილა მათ. ანუ ფული მოყვარა, ხო დაარჩივლე, ხო? არა, ფული რომ მომყარა და არ უჩივლე, იმიტომ რომ გავაგდეთ, იმიტომ რომ დაჭერილი იყო უკვე და ანუ ის უნდა მეჩივლე. არა. დაიჭირეს და მე გავაგდე თუ ჯერ მოყარა, გავაგდე და მე დაიჭირეს. იცი როგორ იყო შალვა, ეგ აშენებდა შენობას. ხო და ამ შენების შენობის დროს დაიჭირეს, მე გავიგოთ რომ ფუშკარდა და მე უკვე რა თქმა უნდა გავაგდეთ. ხო და სხვა რამეს გეუბნები. რო დაიჭირეს მე ავტომატურად გავაგდებით, აბა რა. არა, რას ძახის, იყო და დოკუმენტაცია მაქვს, მათ შორის ფულის გადაცემის ფაქტის დადასტურება შემილია, რომ შენგელიას ორჯერ მანქანაში გადავეციო და ერთხელ ქუჩაშიო 2 მილიონ ლარამდე. და რა მინდაო ეხლა ამისგან რომ გავაკეთო? არაფერი უსამართლობის განსხვავება. არა, აბსოლუტურად ეს არის ტყუილი და შეიძლება იქ დავაკეთებ ამ იმას, სიმძურეს. ანუ თვითონ ეს პროექტი როგორ მიმდინარეობდა? ჯერ იყო რაღაც თანხაზე, შემდეგ თანხა გაზარდეს, ხო? იცი როგორ იყო შალვა, ეს რა ქვია, მან იყო ერთი პრობლემა რა, რომ როდესაც ჩვენ ტენდერი ჩავატარეთ, აი ჩვენი კერძო კომპანიაა, ხო? იმ შენობა მოიგო, იმიტომ რომ დაბალი ფასებით მოიგო. კარგად მუშაობდნენ თავის დროზე რა. ნუ და მე ისა რა ქვია, მითხრა რომ ხო, ნუ დაიწყო მუშაობა და ამ ფულს უხდიდით. ანუ გაიზარდა სმეტა, ასე ვთქვა, უხეშად რო ვთქვა, ხო რაღაც, იყო რაღაც შეთანხმება, შემდეგ ფორამ ნომერი 2-ით გაბარედნენ რაღაცას და მე რა არ მოგეწონა, აი რა არ იყო კარგი მის, როგორ მოყარათ ფული, რა მეთოდით. შალვა, კიდევ ვიმეორებ შემოსაყარელო რა, ანუ აქ გაზრდილი სმეტით წაიღო მეტი ფული, როგორც მე გამოჩნდა რა. გაზრდილი სმეტით, აი იღებდა ფული. შენ უწერდი ხელს იმ ფორმა ნომერს. მე არა ფინანსური დირექტორი უწერდა ხელს. უწერდა, იგი იმას ატყუებდა იმ. ალბათ, ხო. რატო ყავდა ეგეთ ფინანსური დირექტორი, როდესაც ამდენი წლის არა, მე ეგ სულ პრობლემა მოხდა. მე მომატყუა და ის მე დაიჭირეს ამის გამო და ის ფინანსური დირექტორი შენ დაიჭირე? კი, და ის გარდაეცვალა ერთ თვის უკან. საერთოდ. ანუ ისიც სქემაში იყო, ხო? ის სქემაში იყო, ვიღო იმას ატყუებდა რეალურად. არა, სქემაში იყო თუ ატყუებდა? არა, ატყუებდა. ანუ სქემაში არ იყო. არაფერი სქემა არ არსებობდა, ხარ, ჩემი ფარამეს გეკითხები. შავ ერთი წამი, შენ უნდა იცოდი ახლა, შენ დიდი ხანია ვიგიცნობ, ერთმანეთს და აქ დაუშვი მომენტი ახლა, შენ ნიკო რა გითხრა, მე არ ვიცი, მაგრამ ჩემს ყონდა მომისვინო. ამიტომ მოვედია. ვიმეორებ ჩემოსაყარელო, რომ ნიკო შარაბიძე არის ქურდი მამაზაღლი, ბანდიტი,
საქართველოს მაგან გააკოტრა ხო საქართველოს გააკოტრა მათ შორის ძალიან ბევრი ფული წაიღო შენებლობიდან საქართველოს შენებლობიდან მათ შორის შემგანაც ხო და გამწვავ დაიჭირეს ეს კაცი და ის და ციხეში და კაგად ის და ციხეში 4 თვით ისდა არა მეტი 9 თვით ისდა თუ წელიწად ისდა ფულის გათეთრება ხდება მხოლოდ ან მოპარვა ხდება ორივე მხარის ან შენი მხარე იყო არაპროფესიონალი ან შეკრული ხო გესმის და შენი ფინანსური დირექტორი არ არის ამ საქმეზე დაჭერილი რა ჩემი ასოციაცია ამ საქმეზე არ იყო დაჭერილი მაგრამ ხო და აბა მაშინ რომელი არ მატყუებდა შენ ან თვითონ იყო სქემა ალბათ მატყუებდა არ დაინტერესებულ ხარ ხო და დაინტერესო ის უკვე დაიჭერეს ხო და მე ხო დაინტერესდი სხვა საქმეზე დაიჭირეს არა გასაგებია მაგრამ მე მაინტერესებდა მაგრამ ეს ხალი დაიჭირეს სხვა საქმეზე მე მომატყუა მე ამ ხალხმა მომპარა 1 მილიონი ლარზე მეტი ხო მაგრამ ამ საქმეზე ხო არ დაიჭირეს მათ შორის ამ საქმეში მომპარა ფული ამაზე რატო არ გაასამართლეს მაშინ ამ საქმეზე ვინა ის ფინანსური დირექტორი არ ვიცი ეხლა მათ მე დარიგება მოხდა თუ რაღაცა მოხდა იმასთან და არ ვიცი არა უშავს ეხლა ჩვენ გავუშვებ და მე შენ რეაგირების საშუალება გექნება კი ბატონო აუცილებლად ჩვენ იმიტომ მოვედით რომ სამხრივ არ ყოფილიყო კი ბატონო მაგრამ შეიძლება გამოთო ერთ წამით რაში უნდა დამჭირდეს უბრალოდ ერთ იმის გამიდა რომ მე ჩემი მის რა უნივერსიტეტის გამო კაცი იძახის რომ ისინი ჩანაწერებ ყველაფერი როგორ გაზრდა ფულზე არის არსებობს ანუ არის არსებობს რა გინდა მე მე ჩემი სამბობს მაგ ეგ არ არის ეხლა არ არსებობს და ბუნებაში და რომან ახოს ვერ შეცდომით და გასაცნობში დავა კი ბატონო ამით ძვირფასო ტელემაყურებელო ჩვენ ვამთავრებთ ჩვენ დღევანდელ გადაცემას მოკლე რეზუმირება რომ გავაკეთოთ იზმშენი ამბობს იზმშენის უფროსი რომ გადმომირიცხა დამატებითი თანხები 2 მილიონი ქეში მიუტანე შენგელიასო და ფორმა ნომერი 2-ით ყალბი ფორმა ნომერი 2-ით გავაправე ესო ამაზე ის დაჭერილი იყო შენგელი ამბობს რომ ეს ფული მხოლოდ ამან მოიპარა იზმშენმა იზმშენის უფროსმა და კიდევ საუბრის სრულობისას გაირკვა რომ იმასაც ამბობს რომ მისი გარდაცვლილი ფინანსური მენეჯერიც საქმეში იყო. თუმცა აქტებში შესრულებული სამუშაოს აქტებში ფიგურებს აგერ თქვენ კარგად ნახეთ მისი ხელმოწერას, აი კახა შენგელიას ხელმოწერაც. ასევე გიორგი გლუნჩაძე არის ესეთი გამომძიებელი, რომელმაც გამოიძია კახა შენგელიას კომპონენტი ამ საქმეში და ეს საქმე ფინანსურ პოლიციაში დევს. და არსებობს ეს საქმეც, რომელიც ჯერჯერობით და ალბათ რაღაც მიზეზების გამო არ არის გააქტიურებული. მოკლედ, კომენტარი თქვენთვის მიმინდია, თუ გნებავთ რაიმე გამოხმაურება, ძვირფასო მხარეებო, მე მზადა ვარ, ჩემი გადაცემების ფორმატში გიპასუხოთ. ამით ჩვენ ვამთავრებთ ჩვენს გადაცემას და მოგიწოდებთ ყველას, ვისაც რაიმე კონკრეტული ფაქტები გაქვთ, მოვბრძანდით და ვილაპარაკოთ კონკრეტულ რაღაცეებზე. ნახვამდის.